Полковник Исахниеви, написано Султанику, Мичивис. Правот кој не протканивали ба? Рао да, камдерон вершел зелит. Тут аж хез кад му биреба. Ткен мушни, ес ше сазлеблат мигач нијат. Ткен граб? Не, ше узлебен го нија. Мец ткој не протканивали ба? Меписи нацвали? Хасам бопс, мисима галагамате булеба. Категорија улес молит хос. Шем зад дес, тут аж хияс шахвадра полковник Сахниевтан да усилеблат ровор спатим рисатанам да губи спиртан. Потом да шири да полковник Сахниевс тут аж хиястан шахвадра и си цасат и упирати соби свитали ваши. Сахниевс сахал да пришири да ворог тут аж хията батим репистисас чуен цагуи видес хелидан. Сахниевам отконуга чаму гицилат ксидан. Тут аж хияс хал не орет. Габрагеви შემთხვევაში მე ჩამომისილებს. Გარდა ამისა თუ ჩვენ შეძელი ცოტა შეხიას დაპატიმრება, იგი თვითონ სტის მის გადმობირებას დარწმუნებულია რომ შესძლებს. მაშინ მე ვიქნები დამნაშავე რომ ცოტა შეხიები არ გადმოიპირეს ან სიახნევი არ ჩაერია. სეგედის არ სულდა და იმიტომ. რა გამოსავალს ხედავთ, კრაფ? თქვენ? Садос тут аж хиас кадмобирева сехневам. Ра, адвилат имедевт, бидзашил сасети гансацтели сатвис. Ткода брсканалева, в чем змасу гансацтело цхолева дити хани атал си емовит. Да ушо та се смови кесит. Маграм да патим реба. Танас тут аж хиеса хана учим ратун да мохтес. Ме сехне в испозиции да нам шчалов. Егец мохер хнеба. Ткен гиндат тут аж хиеса антина стари мола вараге бача адарот. Ткен обрту не оле вовшем из леда випицу. Мар гиндат. Пьера. Та тут ашкес гауварджелас. Рагакчивеби ასეთი ამ სიშორეს რომ მომაკითხე. ხომ არ დაგჭაგდა და დაგჭაბნა ვირმე? გაგივარჯეს ნიკანდრე. ნაპარავი ბოჩოლად ყოლია თაკ და ჩემი ხომ არ არის იმის გასაგებად ხოვეთ. ხო. რავა, დათა თუ ასკესაც მოპარეს სამეგრელოში რა მე ვითო. გაბისონია მოდია. რა ბერისა შენი ბოჩოლა დათა? ეს მაკო რაღაცა სქილია. და გავიწყდა თუ ასკიები საქონელი. შეგასო. Кел сами грелос твени нашери законе рикавс да. А мисия махвасе мгония, ме, раситқи шен гависония. Тут ашхиас нашениса, исхба. Кая ба дата батона. Миди магер тавлашия исхба да ту шения цайван. Шидови. Тачко итиқаве ба. Батон, сам сахуре гуакс асети да тан амхела полковники каци ром гибрдзанефс, мара арцерца да гуртгамс намдулат, гзновди ама шен, исе викневдит розгс гмертия моца. Амитом иго ро габразда полковники сехневи да твитон дагицко цема. Килия. Арчанс максехневым тлат сагичку из дагага вам шенц. Хомицим, тавар мартевулис кагалди магуз да мушни зарандия цалке могиблис кида. Мушни зарандия шорса акеранда.
თავარ მართებლის კაღალს და ფურთხე მიიწებე, გავაზებ და კონდეს იქ. მოვიდა აგერ პოლკოვნიკის სახნიები და იმას ელაბარაგე. Ахсен Боркилев. Агдаджик. Карет тамицалет. Это тут ашхия. Чон мадриндалма саубребма, ноқופי вер გამოიყო. Мес უკვე მომбезрта. Тку нахлат самткицет, რომ კავშირში არ ხართ იმათთან. ჯანტურიებთან. ჯანტურიებთან? არ ვიცრობ მე მათ ნათქვამი აქვს უკვე. დაუშვათ. მაგრამ იმისათვის, რაც ჩვენ გჭირდება, ნაცნობა აუცილებელი არ არის. შეგიძლიათ თუ არა გაიცნოთ და კონტაქტში შეხვიდეთ მათთან. შემიძლია, მაგრამ არ მჭირდება. ჩვენ გჭირდება. დაგვაჭერინეთ. დაგვახოცინეთ ან თვითონ დახოცეთ. ამით თქვენ უსიამოვნებასაც აიცდენ და საჭიროებასაც. არაფერი არ გამომამანდეთან ბატონო ბოლგონიკო. გამო, გამო. რატომ ხართ ასე დარწმუნებული? ჯანტურიები არაფერს შევატყობს თქმას. ილია რა უნდა ნეტა მითხრას პირდაპირ ჩემთან ეს კუკუმალობა არ გამოადგება მაგას იცი შენ ეს ნერძავიც ხალხმა უკვე იცის ვინც ახართ თქვენგან დარბეული და დახოცილი ადამიანების შვილები წამოიზარდნენ და ყოველი მათგანი თითო ტყვიას არ დაიშურებს თქვენთვის. უსამართლოდ არავინ შემიწუხებია მე. უწესო საქმე არ ჩემიდანი არასდროს. ლურცში თოდუების ოჯახი ვინ ამოწყვეტა? მარტვილთან მეძველია და გამელაგდია ვინ დახოცა? 4 ქალიშვილი ვინ გააუპატიურა? რომელიც ჩამოგითვალოთ? არც ერთი არ გამიგეთები ეგენი მე. თქვენ ახლა მარტო ხელახართ, მიურსაფარი. უფრო მეტიც განწირული ხართ. კიდევაც რომ გაგანთავისუფლონ თქვენი შურის მაძიებლები მოკლავენ. მეორეს მხრივ პერსპექტივაში გაქვთ სამსახური, ჯამაგირი, კეთილდღეობა, სახელმწიფო ჯილდოები და წინაურება. ან ციხე და სახჭობელა ან თავისუფლება და კეთილდღეობა ამოირჩიეთ. მაფიქრე ცოტა ხანს. ასეთი ამბავის დაუფიქრებლად გადაწყვეტა არ ივარგებს. საფიქრალი აქ არაფერია. რაც ვილაპარაკე წინასწარ მოფიქრებული და განსჯილია. მე მეტი ლოდინი არ შემიძლია თბილისში მეჩქარება გადაუდებელი საქმეები მაქვს. თქვენი საკითხი აქვე უნდა გადაწყდეს. გაძლევთ მოფიქრებისათვის 2 წუთს. რამდენ ხანს დავასტით მაგ საქმეს? ათ დღეს. ორ კვირას. რომ არ გაკეთდეს? გაკეთდება, გაკეთდება. არა, ყოფ ამ საქმეს ორი კვირა თუ ნახევარი დაჭირდება სულ უკანასკნელ. ერთი სიტყვა არ დაიჯეროთ მაგისი გვატვილებს თქვენ ოფწკინვალება გვატვილებს ოხერი მამ მაზაღალი. აი აქ ჩვენთან თანამშრომლობის და ვალდებულების ხელწერილია. გაიცენით და მოაწერეთ ხელი. უნდა გადაიწეროს ეს. ვერ ვაჭრები თუ დაშკია ხომ? რომ უფრო დაგიჯეროს. რატომ უნდა გადაიწეროს?
რა და ორი კვირაზეა აქ. ერთი თვე უნდა ამსახო. ორი კვირა ეყოფა. არ ეყოფა, თვე უნდა. ეყოფა, ეყოფა. აქ აღნიშნული ორი კვირის ვადა გაგრძელდეს ერთ თვემდე. მოყვილ ხართ? მოაწერეთ ხელი. ილიას განკარგულებაში გტოვებთ. წარმატებას გისურვებთ. კილია უბედურო. გამოგზავნე ხბო, საიდანაც მოაპარია ვიღაცა სიით. და არ დაუშავდეს რამე. არ მაქვს მისი წარების ხალისი მე. მეტი არა, ჩემი ინტერი მე შემიღარ გნახო დათა თუთაშია.